დილამ შვიდობის ნინო. რასაც? დილამ შვიდობის მოგვიგა მიესალმები სრულიად საქართველოს. ესე იგი, Moto House-ში პირველი საიტია საქართველოში მოტოების, სადაც შეგიძლიათ ამ საიტის საშუალებით შეიძინოთ ესეთი ლამაზი მოტოციკლები და მიიღოთ ამომწურავი ინფორმაცია და სწორედ ამ საიტისთვის ხვალ არის დაგეგმილი დიდი პრეზენტაცია, აი ამ ადგილას, სადაც ჩვენ ვიმყოფები და გრანდიოზული ესე თქვა შოუც გაიმართება, DJ, მოტოციკლეტები, მანქანები და ძალიან ლამაზი სანახაობა ხო დათო? რა თქმა უნდა, ხვალაცაძე. ხვალაცაძე, ასე რომ წავედით ახლა მე დაგპირებულ ნომერს გთავაზოთ. გაჩერილია. მე ჩამოვიდა თქვენ ხედავთ ძალიან. პატარა მაიკლ ჯექსონი ყავს ჩვენ აქ. დაკვირდით. ანუ ესეთი შოუს ელემენტები იქნება. მოკლედ, თქვენ ხედავთ პატარა მაიკლ ჯექსონი ყოს ხო დათო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ეხლა ცოტა ამის გარდა ძალიან ბევრი კიდე უფრო მეტი რაღაც მაგარი იქნება. დათო, სპეციალურად მითხარ რომ მე ყველაფრის ჩვენებავ დღეს ეხლა არ მინდა პიტაპირი ეთერი საშუალებისო, რადგანა ვისაც გაინტერესებს ხოლმე რა მოხდება და როგორი საინტერესო და ცოტა ექსტრემალური სანახაობა იქნება, უნდა მობრძანდეს 10 საათში. საშიში ხო? ძალიან. მართლა? ე. როგორ მაინტერესებს? მე მგონი მეც. გეპატიჟები. ო, აუცილებლად მოვა. ეს ერთი მოცეკვავია, რომელიც იცეკვებს, როგორც ეს პატარა ნომერი შემოგთავაზეთ ახლა ჩვენ. კი, რა თქმა უნდა, ამის გარდა კიდე იქნება პარკური, BMX-ი ანუ ველოსიპედი და ასე შემდეგ რა, ყველაფერს აღარ ვიტყვი, რაი. არა, რა თქმა უნდა. მე მგონი მარტო ამ ცეკვის განაცხრის მისვლა, ხო, იმდენად. და მე მგონი 60-ია ნინო კვანტრიშვილისთვის, რომელიც გიჟდება ექსტრემალურ სიტუაციებში და იცით ალბათ, რომ მას მინი გადაცემაც აქვს ექსტრემალური. მოკლედ ექსტრემალურიც იყო, გაერთო კიდე. კი, მაგრამ ნინოს როლი ამ ჩარტოში იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. მარტო ქორწილებში მინახავს, მანქანის წინ როს ვამენ ხოლმე, პატარა თოჯინებს, ხო, იცი? ეს როლი გონდა ნინა, თავიდან ვერ მივხვდით სადი ჯეკი და მოგორ, მაგრამ შემდეგ მივხვდით რომ ეს უკვე შოუს ნაწილი იყო. რა თქმა უნდა, ეს იყო შოუს ნაწილი, აბა იქ რა მინდოდა და მე კარგ წვენი აღარ მინდოდა. ჯინის როლი დღეს შენ შეასრულე. მოკლედ, ერთი სიტყვით დიდი მადლობა რომ მიყურებდით იმედია. დიდი მადლობა შენ ძალიან საინტერესო ჩარტვისთვის და სოულის მუსიკისთვის. პირდაპირ ეთერში. არაფრის ეკა. მოკლედ, ვისაც უფრო გაინტერესებთ თუ უფრო საშიში ელემენტები რო იქნება ხვალ, უნდა მობრძანდეთ წერეთლის მიმდებარე ტერიტორია, ეს არის ზუსტად დონალდის მიმდებარე ტერიტორია. დონალდის მიმდებარე ტერიტორია, ხვალ აცადე ნებისმიერ ადამიანს შეგიძლიათ მობრძანდეთ და დაткვეთ არაჩვეულებრივი სანახაობით. ასე რომ მე უნდა დაგემშვიდობოთ დიდი მადლობა შენ დათო ესეთი ლამაზი ჩარტისთვის. ნახვამდის.